იმედი ჯახუა დარწყულებული მოლოდინისა წვიმს სანატრელო წვიმს ეშველათ მწყურვალველებს მოხვალ სველსა და ცივს ხრებზე დამაწყობ ხელებს ძლივს როგორც იქნა ძლივს წლების წვალების მერე თვალებს ნუ დახრიძილს ნუ დამიმალავ ცრემლებს ცრემლზე ვინ ეტყვის ძვირს თვალებს ვერ მონაფერებს როგორ ხავ წამებ ცილს გულს ბარტყივით რომ თრთის ყელს მარგალითთა ღირსს თმებს ზეგარეულ ღელეს ვის შევლეოდი ვის შენ სანატრელო მერე წვიმს როგორც იქნა წვიმს და დარწყულებულს ძლივს ველებს ფერთაგან მწირს რომ დაუბრუნებს ფერებს მოხვალ სველსა და ცივს ხრებზე დამაწყობ ხელებს